რადიო თრიალეთის ეთერში გადაცემა შიდა ქართლი ყოველ დღე 15 საათსა და 30 წუთზე. სურამის ციხე შუა საუკუნეების ციხესიმაგრე აღმოსავლეთ საქართველოში. შიდა ქართლში, ხაშურის მუნიციპალიტეტის დაბა სურამის ჩრდილოეთ ნაწილში. მდინარე სურამულის მარცხენა ნაპირზე, კლდოვან გორაკზე. ციხე მნიშვნელოვანია როგორც ისტორიული მონუმენტური ხელოვნების ნიმუში. სურამის ციხე ორი მთავარი გზის შესაყარზე მდებარეობს. ერთი მიემართება ლიხის გადასასვლელებით და დასავლეთისკენ, მეორე კი ბორჯომის ხეობით სამხრეთისკენ. ვახუშტი ბაგრატიონი ციხის შესახებ წერს: არ საშუალოს ციხე მაღალ კლდესაზე და კიცე. თუროდის და ვინააგო სურამის ციხე მაღალ კლდესაზე და ისტორიულად არაა ცნობილი. ქართული ისტორიული წყაროები ამის შესახებ დუმან. მე-19 საუკუნის ქართველი ისტორიკოსის პლატონ იოსელიანის მიხედვით სურამი და მისი ციხესიმაგრე აშენებულია ძველი წელთაღრიცხვით მეორე საუკუნის პირველ ნახევარში. მეფე ფარნეჯომის მიერ 200 წლით ადრე ქრისტეს დაბადებამდე. სურამის ციხე აგების ასეთ განსხვავებულ დათარიღებას ქართულ საისტორიულო მეცნიერებაში მხოლოდ პლატონ იოსელიანი იძლევა. სურამის ციხის აგების შესახებ საინტერესო ცნობებია დაცული უცხოურ საისტორიო წყაროებში, კერძოდ სპარსულსა და თურქულში. მე-17 საუკუნის ცნობილი თურქი მოგზაური ევლია ჩელები სურამის ციხის აშენებას სპარსეთის მეფე ხოსრო პირველ ანუშირვანს უკავშირებს. სპარსი ისტორიკოსი ისკანდერ მუნში სურამის ციხის აშენებას შაჰაბას მიაწერს, მაგრამ აქ ალბათ შაჰაბასის მიერ ციხის შეკეთება უნდა იგულისხმებოდეს. სწორედ ამის შესახებ წერს შაჰის კარის მოხელე ისტორიკოსი მელიქ შაჰ ჰუსეინ სისტანი თავის თხზულებაში იაჰია ალ-მელუქი. თანამედროვე ქართველი ისტორიკოსების აზრით სურამის დღევანდელი ციხესიმაგრე განვითარებული ფეოდალიზმის დასაწყისში აიგო. მის აგებას უკავშირებენ აგრეთვე სურამელთა ცნობილ საგვარეულოს, რომელიც მე-12 და მე-13 საუკუნეებში ქართლის საერისთავოს განაგებდა. მიჩნეულია, რომ ეს ციხესიმაგრე მათ რეზიდენციას წარმოადგენდა. ქართულ ისტორიულ წყაროებში როგორც სტრატეგიული პუნქტი სურამის ციხე მოხსენიებულია 1625 წლიდან, როდესაც იგი გიორგი სააკაძემ გაამაგრა ირანელთაგან თავის დასაცავად. რადიო თრიალეთის ეთერში გადაცემა შიდა ქართლი ყოველ დღე 15 საათსა და 30 წუთზე.